რაც დავბიდი, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავიწყოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი პანერი აქვს ძალიან. პოვნი მაშინ გადაცემები არა. რეჟიმმა ისევ დაგვანახა თავისი მიხეილ ყ. ამჯერად ზუსტად იქ, სადაც მისი ადგილია. არა, სტადიონზე არა, პოსტივის. თავს რომ პრეზიდენტს უწოდებ და პოსტივის დაუჯდები სალაპარაკოდ, მე კითხვები აღარ მრჩება. შენზეც ყველაფერი ვიცი და რეჟიმზეც უკვე, რომელსაც წარმოადგენ. ამის შემდეგ სალავიოვის გადაცემაში მონაწილეობა არ მხოლოდ, უფრო ღრმად უკვე ვეღარ ჩაქვესკნადები. მიხეილ ყ-მ მთელი საათი ილაპარაკა და რომ გითხრათ რამე საქმიანი თქვა მეთქი, უნდა მოგატყუოთ. მე კი არ მინდა თქვენი მოტყუება და შეგიძლიათ მერე თავად უსმინოთ შალავა ვიზიაზე თანამედროვეობის ამ ციცერონს. მე მხოლოდ ერთ კითხვას, ნაწილს მოგასმენინებ და პასუხის იმ ნაწილს, რომელიც ამ კითხვას ეხება, იმიტომ რომ მერე გარეკა და გარეკა საერთოდ. ჩვენ ხომ არ უნდა გადავხედოთ ასევე ჩვენი უსაფრთხოების ფილოსოფიას ზოგადად, რომელიც დღემდე მიბმული იყო, ერთმნიშვნელოვნად იყო მიბმული იმაზე, რომ ნატო აგრძელებს გაფართოებას, ჩვენ ადრე თუ გვიან ამ ნატოში შევალთ. ამ გზაზე ვდგავართ, რომ ჩვენ არ შეიძლება ვინმეზე ან რამეზე დამოკიდებული ვიყოთ. ეს არის ჩვენი მთავარი მოტივაცია. ხა იმ ისტორიის გახსენება აღის, რა მონაწილეობას ვიღებდით, ხო? ნატოს მისიებში, რა დამოკიდებულება გვქონდა. ეს ჩვენზე არ იყო დამოკიდებული, ჩვენ უნდა გვეთქვა ხო ან არა ნატოში გაწევრიანებაზე, ხო? ეს დამოკიდებული იყო ნატოზე, რომელმაც ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ ასე რომ მოლოდინის რეჟიმში დაგვტოვა. პოლიტიკა უნდა დამთავრდეს საქართველოში ვინმეზე დამოკიდებულების და ეს ნელ-ნელა მილევადი არის. ქოცურიდან ვთარგმნი ახლა ქართულად. მარჯვენა ქოცმა ჰკითხა, ეს ნატო როდემდე უნდა გვეწეროს კონსტიტუციაში, რომ აღარ დადგა დრო, რომ ამოვშალოთო. მარცხენა ქოცმა პირდაპირ ვერ თქვა, ჯერ ვერ თქვა, უნდა ამოვშალოთო, მაგრამ მიკიბა და მოკიბა. ჭორვილადან მოსკოვის გავლით აბასთუმნამდე იბოდიალა და საბოლოოდ მაინც იქ მივიდა. უნდა დამთავრდეს დრო და განწყობა, რომ ვინმეზე, ანუ ნატოზე, ევროკავშირზე ვარ დამოკიდებულებიო. არ ვიცი, თქვენ ნახეთ თუ არა, მაგრამ ორი კვირის წინ Deutsche Welle-სთან ქონდა ინტერვიუ მიხეილ ყ-ს და იქ თქვა, რა ნატო აგერ, რუსი გვყავს მეზობლად და როგორ წარმოგიდგენიათ აფხაზეთის დაბრუნება თუ ისევ რუსს არ მოველაპარაკეთო. გიკვირთ? მე არა. ბორიას ხელით პრეზიდენტის სკამში ჩადებული ორგანიზმი ზუსტად ასე უნდა საუბრობდეს. ზუსტად ბორიასებურად. ჯერ კიდევ პრემიერ-მინისტრობისას რომ სამაგალითოდ მიაჩნდა მოსკოვზე ჩამოკიდული იმდროინდელი სომხეთის პოლიტიკა 2013-ში. არ მინდა თავი ნოსტრადამუსად გაგაცნოთ, მაგრამ სულ ახლოსაა დრო, როდესაც პროჭორვილელი უკვე ღიად იტყვის. არ გვინდა არც ევროკავშირი, არც ნატო და ბარემ ამოვშალოთ კონსტიტუციიდან 78 მუხლიო. მერე თუ ვიღაცები აყვირდებიან და სეირის ყურების ხასიათზე იქნა დიდი ხაზეინი, რეფერენდუმსაც დანიშნავს, რომელსაც ოპოზიცია ბოიკოტს გამოუცხადებს და უკვე რეფერენდუმის ზალით იტყვის უარს დასავლეთში ინტეგრაციაზე. ნუ ახლა თლად შალავა ვიზია თუ ითხოვს, მაგათი მოთხოვნა ხო რეალურად სიგნალია და მაგ სიტყვას ვეღარ გადავლენ. შეძლების დაგვარად სერიოზული სახით გეტყვით, მაგრამ მაინც გაგეცინებათ. კობახიძე ისევ თურქმენეთშია. მესამედ ერთ წელიწადში. ოფიციალური ცნობით ამჯერად ვიზიტის მიზანია მონაწილეობა ფორუმში, რომლითაც თურქმენეთი მშვიდობისა და ნდობის საერთაშორისო წელს ასრულებს. ასე ქვია. აი, როგორც ის გორსალა არქმევს ხოლმე თბილისს, ხან სიკეთის, ხან სიყვარულით, ხან რა ვიცი კიდევ რით სავსე ქალაქს. თურქმენეთმაც ახლა გადაწყვიტა 2025 წლისთვის მშვიდობისა და ნდობის წელი დაერქვა. და შეექმნა დიდებული საბაბი ისეთი დიდებული სტუმრების სამასპინძლოდ, როგორიც არის მისი აღმატებულება ბატონი კობახიძე. საბაბად გამოიყენეს კონსტიტუციის ჩანაწერის 30 წლის თავლი, რომლითაც თურქმენეთი ნეიტრალურ სახელმწიფოდ გამოცხადდა. ხო, თურქმენული თუ იცით, ან იქაურ მედიაზე მაინც მიგიწვდებათ ხელი და თარგმნით, იქაც ზუსტად ასე ამბობენ, უპრეცედენტო მშვიდობის, ოღონდ იქ 30 წელი. ფორუმი როგორც აზიას ეკადრება, იქნება მდიდრული. წავა ახალტეკინური კვიცების ჩუქება, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი სტუმრებისთვის. კობახიძე არ მგონია ასეთად ჩაითვალოს, მაგრამ ერთ ალაბაის ლეკვს შეიძლება გამოკრას ხელი. ეგეც საქმეა. მასზე ცალსახად მნიშვნელოვანი VIP სტუმრები იქნებიან ვლადიმერ პუტინი და თურქულ სახელმწიფოთა ორგანიზაციის წევრი ქვეყნების ლიდერები. აი ეს გაფუწული კი ვის დაკარგვია თქვენი ფიქრით და ზუსტად ეგ არის ამოცანა. როცა ლოგიკურად არავის დაკარგვი ხარ და არავის გაახსენდებოდი სტრატეგიული პროცესი რომ ლოგიკურად მიდიოდეს და ხელოვნურად არ ცდილობდე მის შებრუნებას შენ. ბორია უკვე 13 წელია ყველაფერს აკეთებს, რომ შეაბრუნოს საქართველოს სახელმწიფოსთვის ერთადერთი ლოგიკური ევროატლანტიკური ვექტორი და მიუჩინოს ადგილი მსოფლიოში, რომელიც ჩვენი არასდროს ყოფილა. არასდროს. არასდროს მას შემდეგ, რაც ჩვენმა მეფეებმა თავი დაანებეს ყარაყორუმს სიარულს სიგელის მისაღებად. ახლა ბორიას დროით სხვა დროა. დროა უკვე არა მხოლოდ ირანისა და თურქმენეთის, გინდაც თურქეთისა და აზერბაიჯანის ლიდერებთან, არამედ პირადად პუტინთან ჩავყოთ ხელი ფლავის საერთო გობში. და შენ ბიჭო იქნებ ქუდი მაინც დაიხურო მაგ სადილამდე, რომ შენი გაპუწულით, რომ არ ჩავარდეს მერე იმ გობში და ვინმეს არ ამოყვეს, თორე უხერხულია მაინც. ლატვიაში ქართველები საეიმას პარლამენტის თავმჯდომარეს დაიგა მერინია შეხვდნენ. შევხვდით, რაკი თქვენი მონამორჩილიც მონაწილეობდა ამ შეხვედრაში. ჩვენ მოგვწეს 30 წუთი, მაგრამ საბოლოო ჯამში ლამის მთელ საათს ვესაუბრეთ და ის გვესაუბრა. მონაწილის შთაბეჭდილებას გიზიარებთ ახლა. ლატვიის პარლამენტის სპიკერი რეალურად დაინტერესდა, რეალურად, რა ხდება საქართველოში. უამრავი კითხვა ჰქონდა. ჩვენ იმედია გვქონდა ყველაფრის პასუხი. მთავარი რაც ვთხოვეთ, ლატვიამ გამოიჩინოს ინიციატივა და სხვა მეგობარ ქვეყნებთან ერთად მიმართოს ქიმიური იარაღის აკრძალვის ორგანიზაციას, რომლის კომპეტენციაში შედის რეალურად წევრ სახელმწიფოებში მომხდარი დანაშაულის გამოძიება. როგორც მოხდა ერაყში მაგალითად, სირიაში მოხდა ასე, ან სხვაგან. საქართველოშიც კითხვებს პასუხი გაეცემა მხოლოდ მაშინ, როდესაც მათ საერთაშორისო გამოძიება უპასუხებს და არა უფროს ლეიტენანტ მდინარაძის კანტორა, რომელიც ახლა იმითაა დაკავებული, რომ აქრობს სამხილებს, ანადგურებს. ჩვენ მოვუყევით რა მძიმე მდგომარეობაშია ქართული მედია, როგორ აღრჩობს ყველანაირ დამოუკიდებელ აზრს რუსი ბორია და რა რესურსებს ხარჯავს რეჟიმის საკუთარი პროპაგანდისტული მანქანის მუშაობისთვის. მოვუყევით რა ანტიადამიანურ და ანტიდასავლურ კანონებს აწყობს დილა საღამოს უკვე ქოცი იმისთვის, რათა ადამიანებს ხმა ჩააწყვეტინოს, ქუჩაში გამოსვლა აუკრძალოს, გააუქმოს სამოქალაქო სექტორი, რომ უბრალოდ მოიცილოს წინააღმდეგობის უკანასკნელი ორგანიზებული სივრცე, ელემენტარული. არ მოგატყუებთ, რომ ლატვია ხვალ ახლა ხმალს იშიშვლებს და ცხრათავიან რუს ბორიას ეკვეთება. მაგრამ ამ შეხვედრით, სხვა შეხვედრებით, დასავლეთში მეგობრების მობილიზებით რეჟიმს ეს თავები ერთმანეთის მიყოლებით დასცვივდება აუცილებლად. არც იმას მოგატყუებთ, ცოტა გულდაწყვეტილი ვიყავი იქვე ინტერვიუზე რომ არ დამთანხმდა. უარი მითხრა. მაგრამ ბოლომდე გამოსულები არ ვიყავით საემას შენობიდან, ისეთი პოსტი გამოაქვეყნა, ქოციც მიხვდება, რომ იმ ანეკდოტის არ იყოს მგონი გაბრაზდა. მართლა გაბრაზდა. დღეს შევხვდი ლატვიაში ქართული დიასპორის წარმომადგენლებს. დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების მდგომარეობა საქართველოში ძალიან შემაშფოთებელია. სამწუხაროდ მოქმედი მმართველი პარტია სულ უფრო სცილდება დემოკრატიულ ფასეულობებსა და ევროკავშირის ინტეგრაციის გზას. ლატვია მხარს უჭერს დემოკრატიულ საქართველოს, რომელიც ევროკავშირის ფასეულობებზე იქნება ორიენტირებული. ლატვია გააგრძელებს საქართველოს დემოკრატიული ძალების მხარდაჭერას. ისევ გაგიმხელთ საიდუმლოს. როდესაც დადასტურდა, რომ შეხვედრა ნამდვილად შედგებოდა, დავიწყეთ ფიქრი, რა გვეჩუქებინა ქალბატონი სპიკერისთვის. სტანდარტული ქართული იდეა ღვინო. მაგრამ შემდეგ მგონიერმა ხალხმა გვირჩია, ესენი კანონის ხალხია და შეიძლება ოპოზიცია მერე ამოუქექოს მაგ ბოთლის მიღების ამბავი და მოითხოვოს საპარლამენტო გამოძიებაო, მაგალითად. რაღიდა ღვინო. ვინმემ შეიძლება დააბრალოს, რომ ქრთამი მიიღო. მოკლედ, უფრო მარტივი და გემოვნებიანი იქნება თუ წიგნს აჩუქებთო. ღვთის მადლით რამდენიმე თვის წინ ლატვიურად თარგმნეს მერვე სიცოცხლე. აღმოჩნდა, რომ წაკითხული ჯერ არ აქვს და მთელი სიამოვნება წინელის. თან წიგნი ვაჩუქეთ ავტორის ხელმოწერილი ეგზემპლარი. ასე იყიდება მაღაზიაში და როცა ვუხსნიდი რა წიგნი იყო, რამდენად რთულ დროებას ეხებოდა, რა განსაცდელს აღწერდა გინდ ადამიანებისთვის და გინდ ქვეყნისთვის, აღმოვაჩინე უცებ ერთი რამ. ახლა ამ წიგნის მესამედი უკვე გავიარეთ. სადღაც 30-იან წლებში ვართ. ოღონდ ჯერ კიდევ შეგვიძლია წინააღმდეგობა. გინდ გარეთ და გინდ შიგნით და აი ზუსტად მაგას ვაპირებთ. სტრასბურგის სასამართლომ გადაწყვეტილება გამოაქვეყნა და მოაყოლა ვიდეოც. რეზინის ტყვიები გამოყენებული უნდა იყოს მხოლოდ კონკრეტული მიზნით და არა როგორც მასის კონტროლის ზოგადი საშუალება. მათი გამოყენება უნდა განხორციელდეს იმგვარად, რომ მაქსიმალურად შემცირდეს მიზანში ამოღებული პირის სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დაზიანების რისკი. სასამართლომ დაადგინა კონვენციის მესამე მუხლის არსებითი ნაწილის დარღვევა. ამ გადაწყვეტილებით 26-მა მოსარჩელემ გაიმარჯვა დავალში საქართველოს სახელმწიფოსთან. მათ დაამტკიცეს, რომ გავრილოვის ღამე სახელმწიფომ არაადეკვატური ძალა გამოიყენა მათ წინააღმდეგ. სტრასბურგმა დაადგინა, რომ ბორიას მილიციამ იმ ღამეს 800-ზე მეტი რეზინის ტყვია ისროლა. თან ესროლა რეგულაციების დარღვევით, სახეში. საერთო ჯამში 200-ზე მეტი ადამიანი დაზარალდა, ოთხმა კი დაკარგა თვალი. სასამართლო აღნიშნავს, რომ ოფიციალურად გამოძიება ჯერ კიდევ მიდის საქართველოში, რაც არღვევს ამ 26 მოქალაქის წამების ეფექტიანი გამოძიების მოთხოვნას. შედეგად სახელმწიფოს დაზარალებულებისთვის 646 000 ევროს გადახდა დაეკისრა. ცირკი ისაა, რომ სახელმწიფო კი გამტყუნდა, მაგრამ ამტკიცებს ზუსტად მაგას ვამბობდი მეო. ეგ როგორო ახლა იკითხავთ. როგორ და. ორი კვირის წინ, როდესაც გასაგები გახდა, რომ სტრასბურგში საქმე წაგებისკენ მიდიოდა, პროკურატურამ განაცხადა, ეგ ყველაფერი გახარიას ბრალიაო. სქემა დალაგდა. სტრასბურგი ადანაშაულებს სახელმწიფოს, სახელმწიფო ადანაშაულებს გახარიას, რომელიც იყო კიდეც სახელმწიფო მაშინ. და მერე კიდევ და კიდევ უფრო სახელმწიფო გახდა, რაკი სულ ცოტა ხანში თლა პრემიერ-მინისტრად აირჩიეს, თუ დანიშნეს. ახლა რუსის ბორიას მეტი საფუძველი ექნება, რომ მოითხოვოს გახარიას ექსტრადიცია გერმანიიდან. აი ეგ კი ცირკი იქნება ნაღდად. ოღონდ მაგის პარტიას არ აკრძალავს ალბათ და მაგის ფრაქციასაც პარლამენტიდან არ გამოაჭიტლაყებს, რადგან ოპოზიცია სჭირდება. სხვა არავინ არაა და იყონ იქ, იყეფონ, რა ვიცი. როცა ნებას დართავენ. სხვა ფუნქცია მაინც არ აქვთ და ზიანი სისტემისთვის ნულოვანია. სამაგიეროდ, რამხელა საიმიჯო მონაგარია. მრავალპარტიულობას გვიწონებდით? აგერ ბატონო თვალთხარიები. სიტყვის თავისუფლება გნებავდათ? აგერ ბატონო თვალთხარიები. საპარლამენტო კონტროლი გაკლდათ? აგერ ბატონო თვალთხარიები. მაგათ თავმჯდომარეზე თუ ძებნას გამოვაცხადებთ ან საერთოდ დავიჭერთ, ეგ არაფერი. კანონის წინაშე ყველა თანასწორია. ეს აი ჰაკიმ-ფაშა ტრი-ტრი დაგვეთანხმება, თორნიკე რიჟვაძეც, გრიგოლ ლილუაშვილიც. აი ჯვანშერ ბურჭულაძე ალბათ არ დაგვეთანხმება, რადგან ციხიდან გამოშვებას ითხოვს, რვა შვილი მყავსო. ბორიასთვის არ გასახარე ამბები ამით არ სრულდება. მსახიობმა ბაჩო ქაჯაიამ სტრასბურგს მიმართა უკვე ახალი 5000 ლარიანი ჯარიმის გამო, რაზეც სამართალს საქართველოში ვერ მიაღწია, ან სხვამ ვინ მიაღწია, რო. ახლა ამ საქმეზე იქნება დამოკიდებული კიდევ რამდენი დაჯარიმებული იზამს იმავეს და რამდენი მიჰყვება ბოლომდე რუსული რეჟიმის ბოროტმოქმედებებს. ერთადერთი ამბავია ცუდი, რომ ამ ფულის გადახდა ბორიას საკუთარი ჯიბიდან არ მოუწევს და ისევ ბიუჯეტი დაზარალდება. მაგრამ ეგეც იცოდეთ დროის საკითხია და ცოტა უფრო საფუძვლიანი გამოძიების, რისთვისაც საქართველოს პროკურატურა პროჭორვილელთაგან გათავისუფლებული ერთ დღეს აუცილებლად მოიცლის. რაც დავბედით, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავალოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. წიაღ პოვნებაში გადაცემა და.